დღეს ძალიან საინტერესო დღე გველოდება, იმიტომ რომ იგეგმება ძალიან მაგარი კლიპის გადაღება. ოღონდ ეს ტრეკი ჯერ მეც არ მომისმენია და ეხლა თქვენთან ერთად უნდა მივიდე გადასაღებ ადგილას და გაჩვენებთ ტაჰას, კოას და KMC-ის საერთო ნამუშევარის შექმნის პროცესს. დათომ და ქურდა მომაკითხეს და მივდივარ ეხლა მანქანამდე უნდა მივაღწიო და ავალთ ეგრევე იქ და გზაში მოგიყვებით. ყველაფერსაც უნდა იცოდეთ დღევანდელი გადაღების შესახებ. ქურდას მოვკლავ, იმიტომ რომ ადგილი ამახია, მან მე ვზივარ ხოლმე, გადმოდი დროზე. გერარეხიერ. გერარეხიერ. მოგეთ ეხლა მივდივართ გადაღებაზე, რომელიც ეძღვნება UFC-ს ახლანდელ ივენტს რა, რაც უნდა მოხდეს 15 სექტემბერს. სადაც იასპარეზებს, კი არა და იჩხუბებს ტიტულისთვის ჩვენი ქართული სიამაყე და ასე შემდეგ. მერაბ მაშინ დვალიშველი ხარ. ძალიან რთული ბრძოლა იქნება, მაგრამ მეც ისე როგორც თითოეულ ქართველს მჯერა რომ გავიმარჯვებთ. არ მგონია რომ რთული იქნება, მე მგონი პირიქით ძალიან იოლად galახავს შონომელის. არა, no disrespect, მაგრამ მართლა მანქანა არავი თუ არ დაუკლო მერაბამ არაფერს და როგორც იანთან იყო ისე დაუდგება ომელის შანსი არ აქვს. აუ თან მე მგონი ძალიან დიდი ხნის ოცნება ქონდა. ოცნება რა ყოველ შემთხვევაში სულ ომელს იწოდა ხოლმე რამდენიმე ინტერვიუში თქვა. ანუ აკეთებდა სულ რაღაც სასაცილო ვიდეოებს, სადაც აჯავრებდა. ანუ trash talk-ი რა თქმა უნდა მოსული ამბავია. ანუ trash talk-ი არ იყო უბრალოდ რა. აი თქვა კონორს ხო ქონდა ტოქსიკური trash talk-ი, სადაც რავი თქვა ჰაბიბასთან რავი მამის ეხებოდა და აი ოჯახის წევრებს ეხებოდა და აი რაღაც ხრივ არ იყო რა სასიამოვნო მაინც სანახავი და მერაბას აქვს ძალიან ანუ პოზიტიური რა ტიპიკია кайფება ბაზარი არა, მაგრამ თან ტოქსიკურობაში არ გადასდის, რაც ძალიან მოწონს მე პირადად. ხო და ეს ამბავი მოკლედ რას მოვაყოლეთ, ეს ინტრო და შესავალი. ამ თემაზე მივდივართ დღეს, უნდა გადაიღონ კლიპი ბიჭებმა, ჩვენმა არტისტებმა, რომელსაც მიუძღვნიან, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ ჩვენს მანქანას, მერაბს. და ეს კლიპი იქნება გამამხნევებელი კლიპი ამ ძალიან მნიშვნელოვან ბრძოლამდე. სხვა შორის ძალიან მაგარ ადგილას იმართება, თუ ნახეთ ლოკაცია, სფერო რო არის, ძალიან დიდი ის არის კონცერტებისთვის გამართული ადგილი და ფილმებისთვის რაღაც და გადაწყვიტეს, რომ აი ამ ღონისძიებისთვის ეგ სივრცე იყოს მან და რაღაცა ის იქნება სიახლე რა, მოკლედ. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ამბავი კიდე ამ კლიპში იცი რა არის, გიო თუ არ ვიცი იცი თუ არა. მოკლედ ტაჰა, კოა და KMC იქნებიან ფიტზე და KMC-ს აქვს ინგლისური ვერსიო. ინგლისურად დაწერა და მე KMC-ს ინგლისური ვაფშე არ მომისმენია, არ ვიცი. მართლა რამდენი წელია ვიცნობ, რამდენი წელია ქართულ ჰიპ-ჰოპშია და ჯერ არ მომისმენია მე მგონი, რამდენადაც მახსოვს ინგლისური ვერსი და დღეს გავიგებთ აბა რა ხდება და ვის რა ვერსები აქვს. პროდიუსერი ალბათ პინო იქნება. ამ მომენტში მარტო ეგ ინფორმაცია მაქვს, რომ კოა, ტაჰა და KMC არიან ფიტზე და იღებენ ძალიან მაგარ კლიპს. და ამ თავარი დამოვიწყე კიდე ზაზა ნოზაძე იღებს ამ კლიპს და ნუ ზაზას გადაღებული კლიპები და ზოგადად ასე ვთქვათ ფილმებიც გეცოდინებათ მისი ხელწერა. ხო და ძალიან მაინტერესებს როგორ გადაიღებს. ხო და იმედია კრისი წესით კრისიც უნდა იყოს, სადაც ზაზა რა თქმა უნდა და მოკლედ ძალიან საინტერესო კრუ გვეყოლება და ალბათ ხალხიც მიიღებს მონაწილეობას გადაღებაში როგორც ყოველთვის. ამ ყველაფრის ინიციატორი, ამ კლიპის, ამ იდეის არის სეტანტა და გამაერთიანებელი ამ არტისტების ამ იდეის გარშემო, რათა გავამხნევოთ მერაბი და ასე ვთქვათ მთელი საქართველო ერთ მუშტად შევიკრათ მერაბის საგულშემატკივრო და ძალიან კარგი იდეა, ძალიან მომეწონა ეს ინიციატივა. მადლობა ჩემი სახელითაც თქვენ. ხო და ეხლა სეტანტას კრუსაც გავიცნობთ და მათაც ვკითხავთ რა ხდება, როგორ მიმდინარეობს გადაღებები, რას ფიქრობენ ბრძოლაზე და მოკლედ რავი, ვისაც ვნახავთ, იმედია ყველას ჩავწერთ, ასე რომ დროებით. ყოველთვის წინ, არ ვიტოვებ უკან მოსახედად საქმეს. ყოველთვის წინ, რაც მინდა და ჩემთვის ის არის როს დავთმე. მოვედით დანიშნულების ადგილზე, ჯერჯერობით კრისი დავინახე მარტო და ვიცანი პრინციპში და იმედია დაგვამატება ხალხი ნელ-ნელა. ჰეი! ესე იგი, ჯერ პირველ რიგში ყველაზე მეტად რაც მაინტერესებს, რა სიტყვით 15-ში ხო მოვიგებთ? Ясния Маклонс. არ მევასება შონომალი შეიძლება მაგარია, მაგრამ არ მევასება რა. ჩვენ ბიჭებზე ცუდად ლაპარაკობს. Trash talk-ი, yes. მაგას ვერ ვიტან ყველაზე მეტად კაკრას. მაგრამ ნუ მოსული თემა მაინც სპორტია. ესე არ მე სიმპათიურება ეგ ტიპი რა გავაკეთო. ანუ რატო ეხა თოფურიოც ხო იძახის რაღაცებს, მაგრამ დასტოინად იძახის და ისიც შეიძლება რომ დასტოინი იყოს და ის არ არის დასტოინი და ეგ უკვე ჩემი აზრით ძალიან დიდი მინუსია. დეტალები მოგვიყევი რა, ძალიან მაინტერესებს როგორ გადაწყვიტეთ, როგორ არჩიეთ და ეგ პროცესი რა. ოქტაგონზე სამნი არიან, KMC, კოა, ტაჰა, რამდენადაც მე ვიცი.
ვიცი, ეგრე არა. და შენი ტრეკები ქალბატონო? ამდენი გადაღების მერე არ მაქვს ტრეკების ჩაწერის თავი. ბოლოს რო ვიყავით, ერთად გადავიკვეთეთ ინსაუნდში და მეთქი ვააძლევს გოგო გამოცოცხლა დაბრუნდა რაღაცას მასმენინებდა დემოს ბაუნსოდით და მეთქი იმედი მომეცა და იმის მერე რამდენი ხანი გავიდა? 1-3 თვე არ ვიცი. შეიძლება, მაგრამ იმის მერე იცი რამდენი რაღაცა გადავიღეთ და ფიზიკურად დრო არ არის. ახალ სერიალზე მომიყევი, ზაზასაც ვკითხავ, მაგრამ შენი პოსტების უმხდება მაგ სერიალზე და რაღაც ჰიპ-ჰოპის ელემენტებიც იყო მე მგონი, ტაჰა დავინახე და როგორ მოხდა ეგ ყველაფერი, ეგ იდეა საიდან წამოვიდა? ზოგადად საერთოდ თავიდან იყო რეპერზე აგებული რა და გვინდოდა რომ რეპერი იყო მთავარ როლში, მაგრამ ზაზა არა. და უბრალოდ ასაკით ტაჰაზე ვფიქრობდით და ასაკით პროსტა რომ ვერ მოერგო. საბოლოო ჯამში მაინც ზაზა დარჩა, მაგრამ ტაჰა მაინც არის მონაკვეთში. ვერ გეტყვი რომ დიდ მონაკვეთშია, მაგრამ ჩემი აზრით მეორე სეზონში მაგის პერსონაჟიც ცოტა მეც განვითარდება რა. შენ ხო არ აპირებ გამოჩნდე კადრში, მარტო კადრს მიიღმარო ხარ ხოლმე? რეჟისორის ასისტენტობა ძალიან მაკმაყოფილებს, მით უმეტეს რომ მარტო რეჟისორის ასისტენტი არ ვარ. ლოკაციის მენეჯერიც ვარ, კლაპიც ვარ, რეკვიზიტის დამხმარე, ბოლოს ახლა კასტინგ მენეჯერიც ვიყავი და ყველაფერში კი ქვია რა. დღესაც ეგ ყველაფერში კი ხარ? კი, მე და გიგა ვართ დღეს ეგ ყველაფერში კი. აი და ბოლო კითხვა, რას გააკეთებ დვალიშვილის ჩემპიონობის შემთხვევაში? აუ რავი, 7 წელი არ ვსვამ დავლევ. მართლა? ხო, მე იმდენი მაქვს დალეული რომ საერთოდ არ ვსვამ. სიმთვრალე შემიმოწმე, მაგრამ არა არ ვსვამ. იმდენი მაქვს დალეული რომ საერთოდ არ ვსვამ. 2017-ში დავანებე დალევას თავი. 2017-ში მე რო პირველად ბათულზე გამოვედი, მაგ ხადაო? 8 დეკემბერს ჩემ დაბადების დღეზე ბოლოს დავლია. ჩემ დაბადების დღეს. ვაუ, რა დამთხოვა ხალხო. აი, მადლობა დიდი. ჰა? რატო იცი ნიკი მინაჟის დაბადების დღე დათო? დავთვალიეროთ ხალხო. მოკლედ ჩემი ოცნება იყო ოქტაგონზე გამოსვლა. აი ხლა ავალ აქ და ჩემს მეტოქეს დაველოდები, რომელთანაც დღეს მაქვს ბრძოლა. ისე მართლა ხალხო, რას ფიქრობთ, ვის გაუწევდი კონკურენციას, ანუ აღონ ჩემს წონაში რა თქმა უნდა. მე ვარ ალბათ ზემსუბუქზე, მსუბუქი წონითი კატეგორია, რაღაც ძალიან მინუს რაღაც წონითი კატეგორია. არა, მართლა ჯანზე ვარ ისე რომ მე საბრძოლო ხელოვნებაზეც დავდიოდი, ვინჩუნზე. მოდი, ავიდეთ და განახებთ ახლა დათოს როგორ დავაგდებ ერთ-ერთზე. სხვათა შორის, აი, აქ იქნებოდა მაგარი შუაში რომ ის იყოს, რა ქვია, მიკროფონი ჩამოს. ვაიმე, მართლა ეგრე რო იყოს გავგიჟდები. აი ესე მიკროფონი ესე რო კიდია ხოლმე, ხო იცით? ძალიან ასწორებს კლიპებში ნახე მაგ ზემოთ. აუ, რა ვაიმე. გიორგი, რატო არ გამაფრთხილე? ჩემი ისინი დამავიწყე, დათო ჩემი მწვრთნელია. დათო, მომიმზადე. დროსი თვლი? ხელთათვანები მომაწოდე, სად წავიღე? კაი, ეხლა გიორგი გაჩვენებთ მაგარ კადრებს. აი, გიო, შენი პროგნოზი და შენი კომენტარი 15 რიცხვთან დაკავშირებით მერაბზე, მის მეტოქეზე და რა სიტყოდი, რა კომენტარს გააკეთებ? დიდად არ ვუყურებ მე UFC-ს, მაგრამ ქართველების ჩხუბებს, რა თქმა უნდა, ყოველთვის ვუყურებ და მერაბს ისეთი გამძლეობა აქვს, არ მგონია რომ ვიღაცამ მოახერხოს და მერაბი დააგდოს რა. მით უმეტეს აი ეს ძველი ბრძოლა რო იყო, რომ დააგდო ვიღაცამ, რომ ურტყა და ეს რო ადგა, რომ გაცოცხლა და ასე შემდეგ. მგონია რომ მერაბი მოიგებს და დამსახურებულად გაიკეთებს აქ ულამაზეს. და ბარემ ჩელენჯივით რას გააკეთებ დვალიშვილის მოგების შემთხვევაში? და რას დაკროს ვისწავლი. რამე რო გამომადგეს, რამე ეგეთი რა. ხო, იქ ესპანეთს რო ვეთამაშებოდი, თქვი რომ ესპანურს ვისწავლი, თუ მოვიგეთ მეთქი, მაგრამ ვერ მოვიგეთ. აბა, გამარჯობა გითხარი ესპანურად. ¿Cómo estás? Sí. ქართული თუ ესპანური? არ მონაწილეობ მსგავს აუ, საიტასაც მიხდა. მსგავს სიმეებში არ ვიღებ მონაწილეობას, იმიტომ რომ ცხოვრების 6 საათი დახარჯული მაქვს უკვე მაგაში, ამიტომ ვწევით რომ არ ვარ. ხო, всё, გასაგები ნამდვილი ალფა-მამრი ხარ, გილოცავ. PvP-ს უყურებ ხოლმე? რა თქმა უნდა. შენი ფავორიტი ვინ იყო ეს სეზონი, როგორ მოგეწონა? მე ამ სეზონში ის მომეწონა, რომ ძალიან ბევრი დასამახსოვრებელი მომენტი იყო რა და აი თითო გამოსვლიდან ყველასთან რაღაცა იყო რა.
თითო ბეთლიდან რაღაცა დარჩა აუცილებლად რა. იმანაც მაგრად გაასწორა, ანუ ვაფშე არავინ რო არ ელოდებოდა და ნიანგმა რო ცეკვა დაიწყო და რაღაც ძალიან გაასწორა. აიკონიკ მომენტი იყო. ძალიან კარგი იყო მედმოსეს ერთი რაუნდი, რავი. ხო, არა დრაკონის და მაქამდე რო ქონდა პერლესთან რა რაუნდიც ქონდა. პერლესთან, ხო. ეგ ძალიან ბევრჯერ მაქვს მოსმენილი და გაასწორა. აი ეგ უნდა მეკითხა ზუსტად ყველაზე ხშირად რომელ ბათლს რთავდი რა, ესე რომ ვთქვა. აი ხო, ეგ არის რა, იმიტომ რომ TikTok-ზეც ეგ მხდებოდა და გაასწორა რა, ეხლა პერლესთან რო დგახარ, რთულია უფრო, იმიტომ რომ გამოცდილი ამდენი ხანია აქ არის და მედმოსე ეხლა პირველად იყო, ხო, როგორც ვიცი, ხო და მაგიტო ძალიან გაასწორა, მაგარი რა. ანუ შენი ფავორიტია თუ სხვა ფავორიტი ყავს ზოგადად? აი ესე გამორჩეულად ფავორიტი არ მყავს ხოლმე არავინ, უბრალოდ აი რო ვუყურებ იმ მომენტში ვიღაცისკენ ვარ ხოლმე, მაგრამ ეხლა არ გეტყვი ვისკენ ვიყავი ხოლმე ზოგადად და ასე შემდეგ. არ ვიცი, ჩემთვის მივინახავ ხოლმე ეგეთ რაღაცებს. შენ ხო არ გამოხვალ შემთხვევით პიპიში გნახავთ ოდესმე? პიპიში სავარაუდოდ ვერ ნახავთ, მაგრამ ანუ ალბათ ძალიან ბევრი წერს და მეც ეგრე რაღაცები დაწერილი მაქვს, რა თქმა უნდა. თან ერთი ისეთი ის მაქვს დაწერილი, ყველა ადამიანს დააჯდება, წინვით მედგება, უბრალოდ შეურაცხყოფილი იქნება რა. არა, ეგ ძალიან დიდი ტექსტია, ზეპირად დაღდად არ მისწავლია. ხოთაშორის ეგ იმიტომ გითხარი, რომ ზოგადად სტენდაფერებს იუმორის მქონე ადამიანებს ახასიათებთ პანჩლაინები რა. პანჩლაინი ხო სტენდაფის ტერმინია და მაგიტომ მეთქი ბარემ რეპის ვერსსაც. ნახოთ, ჯერჯერობით თავს შევიკავებ ისეთ მაღალ დონეზე ახლა პიპი, მე რო იგავიდე, როგორც შევალ სიმსონი რო იმას კიდევს და გამოდის, აი ეგრე გავაკეთებ აუცილებლად. ამიტომ თავს შევიკავებ, შებერეთ, ბიჭებო და გოგოებო. თვითონ ლაივში დაესწარი რომელიმე ბათლს? ფიზიკურად ვერ მოვახერხე რომელიმეზე წასვლა, მაგრამ ის ვიცოდი რომ მიიპარებოდა, არა რომ მიიპარებოდა მან და გადაცმული რო აპირებდა. ეგ რო თქვა პირველად, გამეცინა მეთქი ხუმრობს თქო, მაგრამ მართლა წასულა და მართლა იყო და ხო არა, მე ვერ გავძლებდი ეგეთი ჩაცმული, მან მით უმეტეს შანსი არა. ხო, მან ხო ბაუნსობ და ასე შემდეგ და ხო ხდები რა. აი, ეხლა ჩათვალე რომ მერაბი უყურებს ამ ვლოგს და მიულოცე წინასწარ, რავი, რა კომენტარს გააკეთებ მერაბს მიმართა. წინასწარ ლაპარაკი არ მიყვარს, მაგრამ მერაბ ჩემო ძმაო, ნამდვილად იმსახურებდი და ამსახურებლად კიდია ეხლა ეგ კამარი შენ და აბა შენიც შენ გვერდით ვართ ყოველთვის რა. დაგვცხა გამოვედით და ამასობაში ბიჭებიც მოვიდნენ. ესე იგი, აბა დღევანდელი გადაღების შესახებ მოგვიყევი, როგორ მოხდა ეგ ამბები, საიდან წამოვიდა ეგ იდეა და რა სიტყვოდი ზოგადად ამ ბრძოლაზე, რაც გველოდება მეტოქეზე, შონზე და ნუ რა თქმა უნდა მერაბზე. გადაღებაზე ჯერ ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან სწავლობ. გადაღებაზე ჯერ ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან მალე და ჩქარ-ჩქარა იყო ეს ყველაფერი. ტრეკიც სადღაც ორ დღეში მოვახერხე რომ დამეწერა და ისტორიული დღე არის მერაბის საჩემპიონო ბრძოლა, აუცილებლად მოიგებს. და ბარემ წინასწარ მიმართე, უკვე მოგებული აქვს ჩათვალე. გილოცავ მერაბ. და ბევრი დაცვა კამრის. შევთხოვით ხო არ ვიდიხარ LA-ში? ჯერ ისე ამერიკა იქნებოდა შენთვის ყველაზე საოცნებო destination, სადაც იცხოვრობდი? არა, სადაც ცხოვრობ. აფრიკან. მაგრამ რაღაცა გამოცდილებების მიღება ჰიპ-ჰოპის მხრივ შეიძლება იქაც ევროპაშიც რავი. და რა თქმა უნდა ყველა ვლოგში გეკითხები, მაგრამ ანუ სად არის, არ არის, არ დევს ტრეკები და მაგიტო კიდე ერთხელ უნდა კითხო და ჩაგეძიო, ანუ სად არის ტრეკები, ალბომი, რავი, მიქსტეიპი? მთელი ზაფხული იყო ის პერიოდი, რომ ხალხს ჩემი ლაივში მოსმენა შეძლებოდა და მიქსტეიპი ყველაფერი იქნება ძალიან მალე, ახლა ვიწყებ. ამ წელს იქნება რა. ესე კი რამდენიმე თვე გვაქვს კიდე წინ მეგო რომ კარგია რომ ტყუილად არ გუპირდები რომ აი ერთ თვეში იქნება. ის არ არის რომ გაჩერებული ვარ, ყოველთვის მოძრაობაში ვარ, სულ რაღაცებს ვაკეთებ და ნუ ესეც ერთ-ერთი ისაა რა, რასაც ვაკეთებ და ყველაფერი იქნება რა. ის პირველი კლიპი რომ ძალიან წარმატებულია კი ვიცით, ჩვენ აქ ვართ და შენი აზრით აი მსგავს ნახვებს დადებს ესეც აი ამ მასშტაბებზე გავა შენი აზრით ეს კლიპი? ძალიან ბევრი ის აქვს რა, საშუალება რომ ეგრე მოხდეს. მით უმეტეს, ანუ რასაც ვამბობთ ტრეკში, ყველაფერი მერაბმა უნდა გაასოცხლოს იქ და ამის შემდეგაც და ისედაც ანუ რავი, მოსასმენადაც ძალიან ისეთია. კარგი, კეჩი არის, სკილები, რავი, რაღაცა, პრინოსი.
და ანუ არის იდეაში ბეთლი რა, ანუ ბეთლ ვერსია და არა ტრეკი რა просто. თან ანუ ფლექსაობთ ქართველობით რა. და ბოლოს PvP-ზე მაინც უნდა დაუბრუნდეთ ამ თემას. კიდე თუ გნახავთ სეზონს გარეთ ბათლი იქნება თუ აკაპელა თუ რა იქნება, ნუ თუ გინდა დენს იყოს და რა ვიცი, ცეკვის ბათლი იყოს რამეში. მეორე მხარეს რო დაიდება ორი კამარი, let's go. ზაზა გამოგიჭირეთ, всё წამოდი. ახლა ვეღარ გაძრ. ესე იგი, მოგვიყევი დღევანდელ გადაღებაზე, შენი გადაღებული იქნება რა თქმა უნდა, შენ ხარ რეჟისორი, როგორც ყოველთვის, ძალიან კარგი ხედვა გაქვს, ძალიან მომწონს შენი ხედვა იმ შემოქმედები თური და მოგვიყევი აბა დღეს როგორ გადაიღებ, რა ჩანაფიქრები გაქვს, რა პირველი რა იფიქრე, როდესაც აი ეს იდეა გამოჩნდა, რა ლოკაციას აარჩევდით და ასე შემდეგ. ესე იგი, პირველ რიგში მადლობა ესეთი კარგი შეფასებისთვის. შეხება ნამუშევარს თვითონ იხილავს მალე საზოგადოება. მარტივად იცი რა, ყველაზე დიდი აქ მნიშვნელოვანი იყო იდეა რა, იდეა და მე კიდე საიდან მოდიოდა ეს იდეა. იდეა როგორც იცი, ემსახურება რას, რომ ხარდაჭერა გვინდა ჩვენი მხრივ. გამოვხატოთ მერაბის მიმართ, იმიტომ რომ 15-ში აპირებს რომ დაანგრიოს შონომელი და ეგრეც იქნება. მით უმეტეს სეტანტა ჩვენი მეგობრები არიან, ყველანი მეგობრები ვართ აქ ვისაც ხედავ. ეგ სხვათა შორის კიდევ უფრო ერთიორად ხარისხზეც და ყველაფერზე ისახება ხოლმე, რომ ესეთი განწყობა, როცა ყველას უნდა რომ რაღაც კარგი გამოვიდეს. რაც შეეხება ჩანაფიქრებს, აი თვითონ იხილავს საზოგადოებამ ჯობს, ვიდრე ახლა აუხსნა, მაგრამ საინტერესო იდეა გვაქვს რა, ისეთი ცოცხალი. შენს პირად კარიერაზე უნდა კითხო ახლა ისე როგორ შეიძლება ახალი ტრეკები რაღაცა ახალია ან ალბომი რამე ჩანაფიქრში თუ არის და როდის იქნება თუ მუშაობ რამეზე? რაც მალე მოხდება არის ის, რომ სერიალი გამოვა. ძალიან დიდი ხანია რაც ხელი მოვკიდე. 7 სერია გამოვა მოკლედ და იქნება ქრონომეტრაჟი დაახლოებით 40 წუთი, 30 წუთიდან 35-40 ესეა ქრონომეტრაჟი. საიდან მოვიდა? იმდენად დიდი ხნის წინ მომივიდა, რომ აღარც მახსოვს საიდან მოვიდა რა. როდის დაახლოებით? რამდენიმე წლის წინ? კი, აი სანამ დაჟე ტოპე და ტანჯულას პირველ სეზონს გადავიღებდი, მანამდე იყო უკვე ეს იდეა. მაგრამ ნუ ისე მოხდა, რომ ეხლა მორში. მაგრამ ვფიქრობ საინტერესო იქნება და ახალი სიტყვა. პირველი აი როდის ნუ არ გადაცდება სექტემბერს. ამის თქმა შემიძლია. კი. და სიმღერებს რაც შეეხება და აი მალე, აი არ ვიცი, ბევრ რამეს როცა ერთად ვარ შეჭიდებული. არ მიყვარს ხოლმე რაღაცა, უბრალოდ ესე რა არ მიყვარს კიდე თალკი საკითხია, მიყვარს ესე ვიტყვი, მიყვარს როცა რაღაცას ბოლომდე გადავყვები ხოლმე თან და ჯერ მირჩევნია, ხო რომ აი ეს ყველაფერი ესე ეტაპობრივად ხნა, ანუ სერიალიც ისიც და ესეც. სერიალი უკვე ფინიშია, აი ალბომსაც მიუყვები ესე ეტაპობრივად, მაქვს რამდენიმე ტრეკი, აი ვნახოთ, უფრო ალბომის სახე ექნება. თავიდან მინდოდა რომ mixtape ყოფილიყო, მაგრამ უფრო მეტი ვიშრომე და უფრო მეტი იდეაც, უფრო კონკრეტული გახდა იდეაც, გაიგე? ამიტომაც დაგვასპოილერე. მაგაზე საერთოდ არ მინდა ვისაუბრო რა. აი, ერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ ამდენი ფითი არ მქონია არასდროს რა. რამდენი ტრეკია? უკვე რო ვითვლი 16-ზე მეტი. იას, ანუ ალბომის სახე უფრო ექნება, მე მგონი ვიდრე mixtape-ის, იმიტომ რომ კი, უბრალოდ ის იყო, რომ თავიდან უკვე ინსტრუმენტალებზეც არ ვფიქრობდი, რომ მოდი აი ყველა იყოს საავტორო. უბრალოდ რაც მე მომწონდა, თავიდან ესე დავიწყე და მერე ვიფიქრე რომ მეთქი რატომაც არა, მოდი ყველაფერი იყოს ჩვენი, იმიტომ რომ იდეაც უფრო რაღაც კონკრეტულია და უკვე ყველაფერი თავისთავად იღებდა ალბომის სახეს და ამიტომაც გადავწყვიტე რომ მოდი ესე ვქნათ. შენი აზრით ეს ახალი ზაზა კიდე, ანუ კიდე ახალი ეტაპია თუ რაღაც მსგავსებები აქვს ძველ ზაზასთან, აი რაღაც დაყოფები რო იციან რა თვითონ მაყურებელმა და მსმენელებმა, იმიტომ რომ ძალიან უყვარხარ და შენი ძველი ტრეკები განსაკუთრებულად უყვართ, რამე თუ არის ძველი ზაზა? იცი რა არის, აი მე იმდენად ვერ ხვდები რა, ეგ რას ნიშნავს. ანუ საერთოდ, ანუ მე ყველანაირი კომპლიმენტ, ყოველთვის კომპლიმენტად ვიღებ ხოლმე რა მაგას, რომ შენი ძველი სიმღერა მომწონს, ანუ ადრე უბრალოდ არ მეუბნებოდნენ რა კაია. ხო და აზრი არ აქვს როცა მეტყვიან და რა, აი იცი იმდენად ვერ ხვდები, აი მაგალითად იმდენად მართლა ვერ ხვდები რაზეა აქ საუბარი, რომ ვერ ვიტყვი რა. მე სულ იმას ვაკეთებდი, აი იმ მომენტში რა განცდებიცაა ჩემში და ემოციებიც, აი არ ვიცი რა არის ძველი და რა არის ახალი რა. ანუ ის იქნება რაც ეხლა. კი, წლები რო გავა, ალბათ მე ესეც ძველი იქნება. ეხლა ახალია, ხო? იმიტომ რომ ეხლა იყო დრო, რომ აი მაგალითად როცა ჩემი ქალაქი გამოუშვი, მეუბნებოდნენ რომ აუ ეს ახალი არ მომწონს. როცა არ მაქვს დრო რომ გამოუშვი, მეუბნებოდნენ რომ აუ სად არის ძველი ზაზა. ეხლა არსებობენ ადამიანები, ვინც მეუბნებიან რომ ძველი ზაზა არის ჩემი ქალაქი და არ მაქვს დრო. ანუ ხვდები რას გეუბნები. ამიტომაც ესეც აუცილებლად ეგრე იქნება. ხო და არ ვიცი, ვერ ვიტყვი, აი თუ ჟღერადობის პონტში მეკითხები, მე აი შენ კარგად მოგეხსენება რომ არასდროს არ
გამიკეთებია დიდოზით ბუმბეფი და რაღაც კლასიკური რეპი არასდროს. რაღაცნაირად უფრო მოსმენა მიყვარს, ვიდრე მე თვითონ კეთება. არასდროს არ წარმოადგენდა ეგ ჩემ რაღაც კომფორტის ზონას, როგორც MC-სთვის. ამიტომაც ვერ ვიტყვი, რომ რაღაც მაგას უნდა ელოდნონ ხა ჩემგან რა, უფრო მაქსიმალურად მეტი ექსპერიმენტი იქნება და აი პირიქით ვცდილობ, ეხლა ვცდილობ, რომ ერთმანეთისგან ძალიან განსხვავდებოდნენ სიმღერები, აი ვიდრე პირიქით. აი ადრე პირიქით ვცდილობდი ხოლმე, რომ რახან ალბომია მოდი გავდეს ერთი ამოსუნთქვით ჩაწერილს და ეხლა ეგ არ მაქვს, ეხლა მინდა რომ განვასხვაო ჟღერადობები ერთმანეთისგან. მაგრამ ძალიან ექსპერიმენტებში არ ვარპირებ, გადავვარდე ეხლა. ხო ხდები? კი 100%. ესეთი ჩელენჯივით უბრალოდ მაინტერესებს რას გააკეთებ ვალიშვილის ჩემპიონობის შემთხვევაში, აი პირველი რა გაფიქრდება? აჰა, არ ვიცი. რამე არ უნდა ვქნა? ან რამე უნდა უბრალოდ ვერ გეტყვი. გამოხატვის ფორმა. აუ, ძალიან გამიხარდება და მაგ დროს. მოდი მაშინ აი ახლა ჩათვალე ვუყურებთ, აი მოიგო უკვე მერაბმა და წინასწარ ულოცავ რა, აი რა კომენტარს გააკეთებ, მერაბიც უყურებს ამ ვლოგს დაუშვათ, რატომაც არა. გილოცავ, ძმაო, ვიცოდი რომ ამას იზავდი, აი დარწმუნებული ვიყავი, აი მაგას ვეთყოდი. იმიტომ რომ მართლა დარწმუნებული ვარ და იმიტომ. ჯერა უბრალოდ წინად გრძნობას გავს და აი რომ დარწმუნებით რომ კი გეწამს შენი წინად გრძნობის. რაღაცნაირად ეხა ის მომენტია რომ წამს. იმიტომ რომ ილიაზეც ეგრე იყო. ხო. აი მწამდა, რომ ეგ იქნებოდა ისე როგორც მოხდა და ეხაც ჯერა რომ ვიცოდი რომ გაიმარჯვებდი ძმაო, მე ვიცოდი რომ გაიმარჯვებდი. სასიამოვნოა დათო შენ გასნობა, ესე იგი სეტანტას ერთ-ერთი წარმომადგენელი და შენი მხრიდან მაინტერესებს აი შიდა ეს ყველაფერი როგორ მზადდებოდა, შიდა სამზარეულოს რო გაგვაცნო ეს იდეა საიდან წამოვიდა, როგორ დაგეგმე, რომ მოგვიყვე თავიდან ბოლომდე როგორ იყო? თავიდან რო ვიფიქრეთ, რომ ერთმოშტად უნდა შეგრულიყო მთელი საქართველო მერაბის ხარდასაჭერად, გაგვახსენდა, რომ ადამიანები, რომლებისთვისაც ფანჩი და დარტყმა, ესე ვთქვათ, რომ გადმოვთარგმნოთ არის ყველაზე ახლოს, არის ჰიპ-ჰოპ არტისტები და მანდიდან გაგვიჩნდა ეგ იდეა, რომ ისინიც ერთ მუშტად შეგრულიყვნენ, ესე ვთქვათ, იმისთვის, რომ მერაბისთვის დაეჭირათ მხარი. თვითონ აი აქ გადაღების იდეა, ეს ყველაფერი ეგეც თქვენი მოფიქრებულია თუ უშუალოდ ზაზას თვით? იდეაში გადაღება რომ ოქტაგონზე ყოფილიყო, მაგას ჩვენ ვამბობდით თავიდანვე, თუმცა, ნუ რა თქმა უნდა, ზაზაც მაგ აზრზე იყო, რომ ოქტაგონი თუ არა სად უნდა ყოფილიყო ამ ყველაფრის გადაღება და ნუ შესაბამისად ახლა აქვთ. 15 რიცხვზე რას გვეტყვი? ძალიან დაძაბულ დღეზე და ივენთზე, ნუ რა თქმა უნდა, შენი პროგნოზი და შონზეც რას გვეტყვი კომენტარი და ზოგადად აი ამ საერთოდ სიტუაციაზე როგორ დამთავრდება შენი აზრით? 15 რიცხვზე იმის თქმა შემიძლია, რომ ძალიან არ მიყვარს დილით გაღვიძება, მაგრამ აუცილებლად გავიღვიძებ და დილის 6-ზე კი და თუ ჩემით ვერ გავიღვიძებ, დავრეგისტრირდები, რაღაც საიტი გავაკეთეთ, სადაც შეგიძლია ჩაწერო ნომერი და მერაბი გირეკავს სხვათა შორის და ვაპირებ რომ უყურო, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოცდა მერაბ დვალიშვილისთვისაც და შონომალისთვისაც და მგონია რომ ძალიან ცეცხლი ეთლი იქნება. და ბოლოს აი ეხლა უკვე ჩავთვალოთ რომ მოიგო მერაბმა და მერაბს რომ იმართო. მერაბ მაგარი ხარ და დარწმუნებული ვარ რომ ამაზე არ გაჩერდები და კიდე ბევრჯერ დაიცავ კამარს. კარგი, მოკლედ შენი აზრი გვაინტერესებს, შენი პროგნოზი 15-თან დაკავშირებით, მერაბის ივენთთან დაკავშირებით, შონზე რა სიტყვი და რითი დამთავრდება მოკლედ პროგნოზი? შონი ძალიან მაგარი მებრძოლია, მაგიტომაც არის ჩემპიონი. თუმცა მერაბი აი უკონკურენტოდ ყველაზე მაგარი მებრძოლია თავის დივიზიონში და ამიტომ მგონია რომ მერაბი მოიგებს. მერაბი ტექნიკური ნოკაუტით მოუგებს. თუმცა ნებისმიერი მოგება რა თქმა უნდა მოსაოდნელია, მაგრამ მე მარტო მოგება სველი მერაბისგან. და რას გააკეთებ მერაბის ჩემპიონობის შემთხვევაში თუ გიფიქრი ამაზე? ყველა მერაბის ჩემპიონობის მერე ხან ჩემპიონობის გამარჯვების შემდეგ მიტირია, ერთხელ სკამი დავლეწე, არ ვიცი რა. თვითონ სეტანტას გუნდიდანაც რო გააკეთო კომენტარი. ჩვენ სეტანტას გუნდი ძალიან დიდი ხანია მერაბს გულშემატკივრობთ, პარტნიორობთ და თან მის ბრძოლებს ვაშუქებთ, მე მგონი სეტანტაზე იყო რაც 8 ბრძოლა მერაბის. მერაბმა ყველა მოიგო და კარგი ფეხი გვაქვს ჩვენც მერაბისთვის და მე პირადად რაც სეტანტაში მუშაობდა, რამდენჯერაც მერაბის კამპანიაზე მიმუშავე, იმდენჯერ მერაბი იგებს ძალიან დამაჯერებლად და აი არ ვიცი, ყოველთვის ძალიან გვახარებს მერაბი და არც გონია რომ სეტანტას გუნდში აი იმ კვადრატულ მეტრზე მაგდენი მერაბის გულშემატკივარ სოფლიოში ვერსად ვერ ნახავ, რამდენი ჩვენ ვართ და ხო, არ ვიცი, ჩვენ ეს თო ჩაინიშნა თუ არა, მას მე რაღაც მაგით ცხოვრობთ და აი ნერვიულობთ და სულ მერაბზე ვლაპარაკობთ. აი სულ აი ყოველ დღე მოვდივართ ახალი იდეებით, რომ აი გუშინ ღამე ვფიქრობდი ძილის წინ და მე მგონი მერაბი მესამე რაუნდში მოიგებს. ხო, აი ჩვენ შეპრობილი ვართ მაგით და ძალიან ბევრ წარმატებას უსურვ
ვუყურებთ და ძალიან გვინდა რომ მოიგოს და ჩვენც რაღაცა ეს კამპანიაც იმიტომ გვაქვს ერთ მუშტად რომ გვინდა რომ აი ჩვენ რაღაც ეტანტა ივი flow და რაღაცა მთელი ქვეყანა გავერთიანდეთ და ერთ მუშტად უგულშემატკივრად. მაგაზეც კითხავ, ბარემ სავარაუდოდ რა თქმა უნდა flow-თან თანამშრომლობაზე რადგან არის საუბარი უყურებ ბათლებს და მაინტერესებს შენი ფავორიტი ვინ არის, ვინ ყავს, რომელი ბათლი მოგეწონა ყველაზე მეტად და ასე შემდეგ. ჩემი ფავორიტი, არ ვიცი, ალბათ არის ტაჰა ვიეს ბანი იყო ჩემი ფავორიტი. აი რაღაცა მაგან დამაჰაიპა და წამომიყვანა პივებისკენ და ასე რომ ხო ტაჰაბანი საუკეთესო. და ეხლა აი ჩათვალე რომ უკვე მოგებული აქვს მერაბს და თან ამ ვლოგს უყურებს და მოკლედ რუსჩანი როგორც ძალიან მაგარი გულშემატკივრის კომენტარი მაინტერესებს მიმართე ეკრანში. მერაბ, ძალიან მაგარი ხარ, ეჭვი არავის აფარებოდა შენში, მაგრამ აი ზუსტად ვიცი რომ ისე მოიგებს, რომ აი გაგვაოცებს, ძალიან მაგარია რომ კიდე ერთხელ გაგვაოცა, იმიტომ რომ ყველა სცენარი წარმოვიდგინეთ, მაგრამ მაინც რაღაცა განსაკუთრებული გააკეთა და რავი, საუკეთესო ხარ, ჩემპიონი ხარ და აბა შენიც. გიო, ესე იგი ამ კონკრეტული კლიპის გადაღების პროცესზე გითხარი ამ თანამშრომლობაზე თქვენსა და სეტანტას შორის როგორ მოხდა ეს მოლაპარაკებები, რამდენად საინტერესო კლიპი იქნება შენი აზრით და ჯერჯერობით კლიპის ფარგლებში ვისაუბროთ, რამდენად ნახვადი და მასშტაბური კლიპი გამოვა შენი აზრით და მე თვითონ რა თქმა უნდა იმ ლეგენდარულ შეხვედრაზეც კითხავ. პირველი ის რომ რა ვიცი ძალიან მარტივად სეტანტიდან დამირეკეს ჯუბა, ჩვენი მეგობარი, სეტანტის წარმომადგენელი, დამირეკა ესეთი იდეა არისო. რაზეც ვთქვი რომ მე პირადად უეჭველი მაგრად მომწონს, მოდი გიგასთან გაიარე რაღაც უკვე ტექნიკური მომენტები და მოვიფიქრებ თქვა. მე იმათმა გითხრეს რომელი არტისტები უნდათ, ჩვენ დავუკავშირდით ჩვენ ამ არტისტებს, ბიჭებმაც კი უეჭველიო, მოდი გავაკეთოთ და ესე მოხდა. თავი იყო რომ მოგვესწრო უშუალოდ იმამდე ხომაჩამდე ესე რომ თქვა, ეს ჩუბამდე. ეს ძალიან მინდა მოიგოს როგორც ვინმე, იმიტომ რომ ქართველია, მე კიდე იმიტომ რომ ზოგადად მე რა ძალიან ისეთი აი ადამიანურად ვიცი როგორი ტიპიცაა, იმიტომ რომ ისე მე პირადად არ ვიცი, მაგრამ ისე მოხდა რომ მყავს მაგ ადამიანთან საერთო მეგობრები და რო ვიცი როგორი ტიპია და ისეთ ხალხისგან ვიცი რომ ან ძალიან გულშია და თან ისიც მახსოვს, ადრე რაღაცა იყო, არ მახსოვს, რაღაც დავპოსტეთ და დაგვიგულა და რაღაცები ფლოუზე და მეთქი ან ძმა თემაშია. არ ვიცი უყურებს თუ არა, მაგრამ ფაქტი იყო რომ შემოვიდა გვერდზე დაგვიგულა რაღაცეები და ძალიან ძმა, ძალიან ჯიგარია და იმედია დააგდებს გადაუვლის. მე მაინც ხო ვიცი სტილი როგორი სტილითაც შუბობს მე რა, მაგრამ მაინც მინდა რომ გათიშოს. გაგვიდოს ეგრევე გათიშოს. პროგნოზი გაქვს რამე როს მე უფრო უნდა კითხო ყოვას, იმიტომ რომ ყოვა უფრო ერკვევა მაგაში, აი მერაბი ფეხბურთელი რო ყოფილიყო, პროგნოზებს გაგიშლიდი, ფეხბურთი მაინც უფრო ჩემია. აი და რას გააკეთებ დვალიშვილის ჩემპიონობის შემთხვევაში? თუ გიფიქრია, ან ეხლა მოიფიქრე? გამიხარდება. აი და აი ჩათვალე რომ მორჩა უკვე ჩხუბი დასრულდა, მოიგო მერაბმა და თან ვლოგს უყურებს, თქვენც გიყურებთ და კომენტარი რო გააკეთო, მიულოცო რა წინასწარ ეკრანში. მაგობთ სულ უყურებთ, როცა შენ გამოდიხარ, ან თოფურია გამოდის, ნებისმიერი ქართველი, ნებისმიერ სპორტში და დარგში, ამიტომაც წარმატებები და შენიც ბრო. აიგა მე კეივა მარასანა მაშემოუბიძე და მიჯერ ვერ მოხდები რო რეპერი გილო გავიცავ ბრუტა ვიცავ აქცენტი მეგობრებო, თქვენ წინაშე KMC, also known as დავითი. არა მეთქი რამე ისეთ მეტყვა. ისეთ რა უნდა მეთქვა? იცი როგორ რაღაც მიდოდა? აი საბრძოლო სახელი, აბა რას დაირქმავდი რომ იყო UFC-ში? არ მიფიქრე, არ მაქვს პასუხი. იცი რა მაინტერესებს, რა გამიკვირდა და მე მგონი არ ვიცი და თუ ვიცი შემახსენე რომ ვიცი, მაგრამ მე მგონი არ ვიცი. იცი რა არ ვიცი? ინგლისურად როდიდან წერ? ბავშვობიდან. და ინგლისური ტრეკი ხო არ დაგიტევს? დღეს გადაწყვეტი ამ კოზირის ჩვენება? ხო რა, რაღაცა რომ მაინც თავის ენაზე გაიგო რა. და შემდეგისთვის თუ გამოვუშვებ აღარასდროს ინგლისურად? რატო? ვერ ვკაიფობ დიდად რა, ქართულად მორჩენ. ქართულად რატო არ დაწერე მაშინ? ქართულადაც არის. რაღაც ლაინებია ინგლისურად რა, მთელი ვერსია არ არის. ჯერ მაინტერესებს ოდესმე კიდე თუ გნახავთ ბათლებზე? სეზონოფი? შეიძლება. კარგი და ეხლა მაინტერესებს თვითონ უშუალოდ ამ ივენტზე რა სიტყვი და როგორ დამთავრდება, რა პროგნოზი გაქვს? შონზეც რავი რა კომენტარს გააკეთებ გარდა იმისა, რასაც ვნახავთ კლიპიდან? შონზე ზოგადად როგორ არის მკვდრებზე ან კარგს ამბობენ ან არაფერს დავონდი, არაფერს არ ვიტყვი. ხო და პროგნოზი რა, ყველას რო გაგვეხარდება ისეთი ალბათ რა, მჯერა რომ მერაბი დაამარცხებს, მოდი ასე ვიტყვი. აი, მოკლედ ჩათვალე რომ დაამარცხა და ეხლა ამ ვლოგსაც უყურებს, ჩათვალე და შეგიძლია მიმართო კამერაში რომ მადლობა გამოხატო. გილოცავ მერაბ, გაასწორა, მაგრად მადლობა და წარმატებები იმსახურებდი მაგ კამერას ნამდვილად.
შენი ტრეკები? ჩემი ტრეკებიც იქნება რაღაც რამდენიმე პროექტზე ვმუშაობ, ხო და მე უკვე ჩემი ტრეკებიც იქნება რა. ტრეკები თუ ალბომი? არა, ალბომი და სოლო ტრეკები თუ კოლაბორაცია? სოლო. რამდენად მალე იქნება, იმიტომ რომ ვიცი მე ზოგადად რეპერების დაპირებები როგორია? რამდენად მალე და ანუ გეტყვი რა, ზუსტად გეტყვი, 15-ში ვამთავრებ პროექტებს, ორ პროექტს, ხო და მე გადავდივარ უკვე ბითები მზად არის, დაწერაღა დარჩა და ჩაწერა და იგარე რა. აუ სულ მინდოდა ესეთ პროცესებში ყოფილიყავი ჩართული, მგონია რომ ფილმს ვიღებთ და აქ რაღაც გაზი და ვაიმე რა მოიცა ძალიან სასიამოვნო გაზიც არის გავიგუდელ ამას. ვოუ, შიტ ეს დაინახეთ? ანუ ერთი წამი დღეს აქ მეინ ქერექტერი ვარ, დღეს მე მიღებენ, მე მონაწილეობ, ჩემი სოლო კლიპია, მეგობრებო. ყოველთვის ხო ძალიან თავისუფლად ვგრძნობ თავს როგორც თევზი ტყელში. მაგარია. მე მგონი რაღაც ჰორორ ფილმის გადაღება მიმდინარეობს პარალელურად. ხო, მოკლედ მე ძალიან იმაში ვარ. მე მგონი მე უფრო მიხარია დღევანდელი გადაღება ვიდრე თვითონ არტისტებს, მაგრამ ძალიან საინტერესოა ხოლმე კლიპების გადაღების პროცესი, მithumetes ასეთ ხარისხიან აპარატურაზე რო გვაქვს საუბარი და ზოგადად აი ეს მთელი კრუ რო არის ჩართული ყველა და ძალიან პროფესიონალურად ხდება ეს ყველაფერი, მართლა სწორებს, მიხარია რომ ქართულ არტისტებზე არის საუბარი და ქართული ჰიპ-ჰოპი რო ესე ვითარდება და დარწმუნებული ვარ ძალიან მაგარი კლიპი გამოვა. ეხლა ცოტა ხანში დაიწყებენ გადაღებას და თვითონ ტრეკი მეც არ ვიცი როგორც გითხარით და ერთად მოვუსმინოთ აი აქ. პროგნოზი რა, როგორ ელოდები და რამდენად დაძაბული იქნება და რამდენად მარტივად მოიგებს შენი აზრით მერაბი? მე მგონი არც ერთი ბრძოლა მარტივი არაა ხოლმე. რათა უნდა სუსტი ოპონენტი ხვდებოდეს. თუმცა ამჯერად მერაბს ძალიან კარგი ოპონენტი ყავს, ძლიერი. ყველაფერს თავი რო დავანებო, წონის ჩემპიონია, მაგრამ მე კითხეს უკვე როგორ გინდა მოიგოსო მერაბმა და ვიცი რომ მინდა რომ 5-ვე რაუნდი იჩხუბოს და 5-ვე რაუნდი ჟეჟოს უბრალოდ, ანუ ცომს დაამსგავსოს, იმიტომ რომ ჩემი აზრით მერაბ შეუძლია დაამციროს ბოლომდე ჩხუბის თვალსაზრისით და 5-ვე რაუნდი წაართვას. ეხლა ჩათვალე რომ მერაბმა მოიგო უკვე და ამ ვლოგსაც უყურებს და მოკლედ ეკრანში მიმართე რა, როგორც გინდა. მერაბ, იმენა ძმა ხარ. მადლობა ყველაფრისთვის, რასაც აკეთებ, არ აქვს მნიშვნელობა საერთოდ რა არის წინ, მთავარია შენი შრომით, შენი კაცობით, შენი ადამიანობით ამტკიცებ იმას, რომ ჩვენთვის უკვე ჩემპიონი ხარ, რაცა უნდა მოხდეს. მადლობა იმ გაწეული შრომისთვის, იმიტომ რომ მესმის რომ ამ ასაკში ეხლა პრაიმში იყო, არის მხოლოდ და მხოლოდ ბევრი შრომის დამსახურება და სხვა არაფრის და გისურვებ პირველ რიგში წარმატებას ცხოვრებაში და დარწმუნებული ვარ ყველაფერს მიაღწევ, რის სურვილიც გექნება, იმიტომ რომ ღირსი ხარ მხოლოდ და მხოლოდ ამ ყველაფრის რა. შენი ვაშკაცობით, შენი ვარჯიშებით, შენი თავდაუზოგავი შრომით, ყველაფრით მოკლედ. მადლობა მინდა გითხრა, ალბათ მთელი ჩემი თიმის კი არა, მთელი ქვეყნის სათქმელია. მადლობა რომ აქამდე მიხვედი და საერთოდ არ დაიზარე ის, რასაც აკეთებ რა. შონომელს კიდე დარწმუნებული ვარ, შონომელმა ის მიიღო, რისი მიღების ღირსიც იყო და ჩვენს ქურთუკებს აქ წავართმევთ ხალხს, ასე რომ let's go. აი ხო შენს სხვა ტრეკებზეც რო ვთქვათ, იმიტომ რომ მე მგონი არ მიკითხავს აქამდე სხვა ვლოგებში და მაინტერესებს აი ხო ეს ტრეკი კი იქნება, მაგრამ არ არის საკმარისთან კოლაბორაცია და სოლო ტრეკები თუ იქნება ახლა მომავალში. ეხლა როგორც კი ეს გადაღება დამთავრდება, გვაქვს კადრები უკვე რა ლოკაციებზე როგორანაირად უნდა გადავიღოთ. ვიღებთ დაწყევლილ EP-ს ჩემსას, რომელსაც ამდენი ხანია ვაკეთებ. ხო რა, მაგრამ არ ვიცი ეს რა მომივიდა. ძმა უფროსი ძმა მყავს ეგეთი რა, შიზოიდი ავამტყოფი ნაინა რა. სულ მთელი ცხოვრება რეპერია და ძალიან ცოტა ტრეკი უდევს, იმიტომ რომ პერფექციონისტი გახდა და მე ვხუმრობ ხოლმე რომ ნაინამ მიკმინა თქო რა. და გადმომედო რა. მაგრამ ეხლა ჯერ დიდი პაუზის მერე ჩასაწერო ოთახში რო შევედი, პირველი დღე მაგარი ვერ მოვკალათდი, მაგრამ როგორც კი სულ თქვა გაიხსნა, მე უკვე კაბინკაში თავს გრძნობ როგორც ბუგიმენი ასე რომ კი, კლიპიანად დაიდროპება, ცალ-ცალკე ტრეკები არ დაიდება ერთი დიდი კლიპით, იქნება ალბათ 12 წუთიანი პროექტი და რაღაცა ესე ვთქვათ პერფორმანსსაც, პრეზენტაციის პერფორმანსსაც ცოტა ისე ვაპირებთ რა გავაკეთოთ. თავისი სპიჩებით უბრალოდ გამოსვლა სპიჩებით, ვინც მონაწილეობა მიიღო EP-ში, რა გააკეთა და ზოგადად კულტურაზე ლაპარაკით და ბოლოს ლაივით დამთავრდება რა. ნახოთ. წარმატებები ველოდებით და არ დააგვიანო როგორც ხვებმა. ხო, მაქსიმალურად შევეცდები რომ მალე, აი მე მგონი ჩემგან ეგრევე გიგუნასთან შეგიძლია მიხვიდე და უთხრა რომ ყუას EP-ს გადაღებას როდის იწყებ, იმიტომ რომ გიგუნა იქნება რეჟისორი კლიპის და იდეის ავტორი, იმიტომ რომ ეს ტრეკები იცის ზეპირად უკვე დიდი ხანია. ხო, აი ლაივებზე EP-დან 2 ტრეკი მაქვს ლაივზე გატანილი. მოკლედ ერთი ტრეკი არის ცოტა ისეთი, რომელიც მე მინდოდა და მაგ ტრეკის პატარა ვერსია არის გამოყენებული ამ ტრეკში, იმიტომ რომ უხდებოდა უეჭველი და ეგრე უნდა ყოფილიყო და ეგ ტრეკი ალბათ ყველაზე
დაუფასებელი, მაგრამ ყველაზე მაგარი ტრეკი იქნება. შენი საყვარელი ტრეკი რომელია? სახელი? ალია უეჭველი ჩემი საყვარელი ტრეკი, რასაც ბაზრობ ხოლმე რა. აი ეგ ტრეკი არ ვიცი რატომ, არა ეს ხასიათი თავის ქნების და გულაობის ხასიათი. შენი ვაიბია. Yes. და ბოლო კითხვა, როდის განაახლებთ PvP-ს? მე მგონი ესეთი hardcore გვექნება რა, ცეკვების ბეტლი, მე rap ბეტლი. აკაპელა თუ BPM-ი ცეკვების მერე? აი ხან ნახავ, ცეკვები, მე rap ბეტლი, მე დიდი იმედი გვაქვს ყველას, რომ კალათბურთის ჩემპიონატიც გვექნება ერთ-ერთზე და დიდი იმედი გვაქვს, რომ ზაფხულში სკეიტბორდინგის ჩემპიონატსაც გავაკეთებთ რა. Yes. სპორტში გადავედით ძმები. სკეიტის პროექტისთვის უკვე სახელი არის თან რა, PvP Slider ხმება, ასე რომ. ეხლა არის PvP Slam, ცეკვები ხო? მე რატომ ამბობ აკაპელა თუ BPM-ი? აი ეგ სურპრიზად უნდა დავტოვოთ, იმიტომ რომ მოკლედ უკეთესი იქნება რა, რომ დავტოვოთ სურპრიზი. მანამდე სეზონ გარეთ ბათლები ხო იქნება? ბეტლებზე ვაპირებთ, რომ სეზონს გარეთ ბეტლებიც ვაკეთოთ, იმიტომ რომ მესმის, რომ ახალი კულტურაა ცეკვა და ესე ჩვენი იმისთვის რა და არტისტები შეძლებენ მაქსიმალურად ამ არტისტებს, რომლებიც სხვა საქმიდან არიან დაკავებულები, ძალიან დიდი ფიდბექი მისცენ, იმიტომ რომ პუბლიკა მაინც მოვა და ნახავენ, უფრო მეტი ადამიანი ნახავს მათ ცეკვას რა. ლაივში თორე ვიდეოში ხშირად იკარგება ხოლმე რა, სერჩ მე თვითონ მოცეკვავი ვიყავი და ალბათ ბოლო მოცეკვავები ვინებიც მახსოვს იყვნენ 8 წლის წინ ეგენი მოცეკვავები, ეხა იმდენი ახალი არის და რაღაცა რომ მე თვითონ ვერ ვადევნებ თვალს და ეგ რომ წკინდა, კინომ ესეთი იდეა დაბომბა და მე კი დავაი დავბომბოთ. და პროდიუსერების ბათლიც ბარემ? მაგრა გაასწორებს. ხო, ანუ რაღაცეები გიგეგმება რა. მოკლედ flow-ում გადაწყვიტა რომ ანუ მარტო რეპი, რატო, როდესაც შეგვიძლია, რაც გვიყვარს, რისი მუღამი, ანუ შეჯიბრის მუღამი გვაქვს ყოველთვის ერთს, მუდამ, კარგი გაგებით შეჯიბრის. ამიტომ გონია რომ თუ შეიძლება გავაკეთოთ სკეიტბორდინგის ჩემპიონატი, რატომაც არა. თუ შეიძლება რომ ერთ-ერთზე კალათბურთის ჩემპიონატი გავაკეთოთ ცოტა სხვა წესებით, რომ უფრო საინტერესო იყოს, რატომაც არა. ცეკვის ჩემპიონატი, რატომაც არა. Yes, რა ჰიპ-ჰოპია რა. ანუ 100%-ით ჰიპ-ჰოპია რა. ის კი კალიფორნიული სპორტია ცოტა რაღაცა. სერფერებისგან მოდის, მაგრამ მაინც რა, ანუ საქართველოში ყოველ შემთხვევაში ყველაზე მთავარი და უფრო მეტი რამის დანახვა შეუძლია ბავშვს, მაგალითად, რომელიც 12, 13, 14 წლისაა, ვინც გვიყურებს და მიხვდება, რომ ანუ მარტო რეპერობა არა, მაგარი პონტი კიდე სხვა რაღაცეებიც მაგარი პონტია რა. ისა დრაკონი გაგვიკეთე რა. ეხლა შვებულებაშია დრაკონი. ვინ გააღვიძა დრაკონი? კობა ბარათელმა. ნიკი სლოუმ, მედმოსემ და მერაბ დვალიშვილი. სიტყვა მოიტანა და გითხარი ახლა შენი პროგნოზი და როგორ ფიქრობ რამდენად დაძაბული ჩხუბი იქნება? ნუ რა თქმა უნდა ჩვენ იმედი გვაქვს რომ მერაბი მოიგებს და ზოგადად თუ უყურებ ხოლმე UFC-ს და ჩხუბს. კი, უყურებ და მერაბს დიდი ხანია რაც გულშემატკივრობ. საერთოდ სანამ გაგლობალდებოდა ამ დონეზე და სანამ ყველას ეცოდინებოდა მერაბი ვინ არის, მე და მერაბი ერთად შევხვდით ახალ წელს თაწმინდაზე სხვათა შორის და რეუები ვაჩუკი. არა, სერიოზულად გეუბნები. არა, პროსტა შემხვდა რა, გამოიწიეო და მოდი ბაზარი. არა, სერიოზულად გეუბნები, არ ვღადაო. ანუ ძალიან გულშემატკივრობ რა. ულევის სტამინა აქვს და მაგის აი ყველაფერი მევასება. რო რასაც აკეთებს ვაფშე. ქართველი როა მაგიტაც და ისედაც რა. ძალიან მაგარი მებრძოლია და ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევს გარდა იმისა, რომ ჩემპიონი გახდება. ძალიან დიდი ხანი დაიცავს ჩემი აზრით კამარს ეგრეთ უაგრძელა. აქაც ქანაობს, ნახე, ბათში ხო ქანაობდა და აქაც შეერთება იმენა. არა, ეს არის და მაგიტო გეჩვენებო პროსტა ის. ერთი წამი. ეხლა ჩათვალე რომ მოიგო უკვე მერაბმა და მიმართე ვიდეოში რა, მიულოცე. გილოცავ გამარჯვებას, მერაბ და ძალიან ადრევე ვიყავი შენი გულშემატკივარი და ვიცოდი რომ გამარჯვებდი. ბათლებზე გამოხვალ კიდე? არ ვიცი. ჯერჯერობით არ ვიცი რა, რაღაც თემებს გვაგვარებ, ეც რა პირადულებს აი ცხოვრებისეულებს. ტრეკებზე მუშაობთ, ეხლა ხვალ ვიღებთ მე და ჰარო კლიპს. რო დაიდება წესით დადებული იქნება უკვე. სალამი 9. შენი საყვარელი სფეროდან უნდა გკითხო, კითხვა ძალიან მნიშვნელოვანი, მოკლედ, ნუ რა თქმა უნდა, როგორც ყველა ელოდებით 15 რიცხვს და შენი პროგნოზი, ნუ რა თქმა უნდა, ვიცით უკვე დაახლოებით. სურვილიც არის ჩვენმა ძმა მოიგოს რა. კიდე კამარი მაგრა გაასწორებდა საქართველოში. მე ვიცი რომ პროგნოზი ვერ მექნება, მაგრამ ჩემი აზრი არის რომ აფორთხიალებს მაგრად. ზევით არ უნდა ეჩხუბოს ხა რა თქმა უნდა. რას გააკეთებ დვალიშვილის ჩემპიონობის შემთხვევაში? რა უნდა გავაკეთე, გამისწორდება. აუ არა, რას გავაკეთებ, გააჩინე სად ვიქნები და როგორ სიტუაცია იქნება. იმსაჯებდი მაგ ჩხუბზე? აუ კი.
კი, ოღონდ უეჭველი ვიცი რომ არა მიკერძებული არ ვიქნებოდი მაინც. მე ეგეთი მსაჯი ვარ. სხვა შორის შენ ძალიან ესეთ ბევრი გაფასებს პატივს გცემს როგორც ერთ-ერთ ობიექტურს მსაჯს და კიდე გიხილავთ თუ არა ამ ამპლუაში. ესეთ კი, მე მსაჯი ვარ კარატეშიც კიდე და იგაც ეგეთი ვარ. ეგ მოყევი ბევრმა არ იცის შენი და კარატის ურთიერთობის შესახებ. ჩემი და კარატის ურთიერთობა არის 5 წლიდან და ეხლა ვარ მწვრთნელი კარატის. კლუბი მაქვს ჩემი კი. მოდით. ანუ რომელი წლიდან იღებ ბავშვებს? 5-დან და ზევით. ლიმიტი არის რამე? ნო. ანუ მე შემიძლია ვიარ. ჩათვალე რომ მოიგო უკვე მერაბმა და ამ ვლოგს უყურებს. მიმართა ეკრანში, მიულოცე წინასწარ. კაი, და თაბა, შენი პროგნოზი, როგორ დასრულდება? ძალიან დაძაბული ბრძოლა და ზოგადად PvP-ზეც 1-2 კომენტარი. ბრძოლა მგონია რომ ორივეში გავიმარჯვებთ, თოფურიაც მოიგებს და მერაბიც, ყველა ძალიან მაგარი ტიპია. ანუ ეხა რეალობაში რო ვნახე, რეალურ ცხოვრებაში აქ. ამბობენ რომ კამერის მიღმა უფრო განსხვავებული ტიპები არიან, მაგრამ რეალობაშიც იგივეები არიან, დამიჯერეთ ძალიან მხიარული და პოზიტიური ადამიანები არიან რა. ხო, ვინ შეხვდებით, გაიგებთ მაგას და რავი, მეტი აღარაფერი მაქვს სათქმელი. კლიპის გადაღების პროცესი როგორ მოგწონს? რამდენად მაგარი კლიპი გამოვა შენი აზრით? კლიპი ძალიან მაგარი გამოვა, ყველაფერს იხილავთ კლიპში და მე განსაკუთრებით მეგონა რომ ტაჰას ეკნებოდა ყველაზე მაგარი რაუნდი, მაგრამ ყველაზე მაგარი რაუნდი აღმოჩნდა კოას. კი, აუცილებლად 100-კა გვინდა. 53,000-ნი ვართ. 100-კა გვინდა. დააჭირეთ ხილაკს. მოკლედ, ამ ვიდეოთი გემშვიდობებით, ამ ვლოგით იმედია მოგეწონათ ისე ამონეთ. მე საერთოდ არ ვაპირებდი მონაწილეობას უშუალოდ კლიპში, მაგრამ მეთქი ოკეი, რაღაც მოიხო და სასტავი მეც მომინდა ძველი დრო გავიხსენე. ძალიან კარგი გამოდის. აი, წარმომიდგენია უკვე რა კადრები იქნება და მოკლედ ხალხო, კლიპსაც დაელოდეთ, აუცილებლად ძალიან მალე იქნება. და ნუ რა თქმა უნდა, კლიპის მერე იქნება ეს ვლოგი და პრინციპში უკვე გამოსული იქნება, ასე რომ ბევრი ლაპარაკის გარეშე. დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და დონაციისთვის ლინკები ნახეთ. მადლობა ყურადღებისთვის. კარგად. გათრე მაგთმებით, ჩემზე დიდი თმა რო გაქვს, ნუ იცინი მან. გათრე მაგთმებით. ეგრე. ვინჩუნი? ღმერთო, ჩემო დაწყება რატომ მიჭირს? ჩან ვარ? თუ აქედან მოვტყამ შუქი. ანუ ვაფშე არ ჩან ვარ? უი, ხვედი. ხვედი. აუ რაღაცა ესე უნდა გეკეთოს? რაღაცა კისერი მოღრანჭილი ნახე. როგორ რისკენ მოუწოდება ამ ხალხს? ესე უნდა მქონდეს თუ მე მაქვს აქ. ნუ მიყურებ დათო. დავარღვია და კაცში არ ჩასვათ. ანუ ყველაფერი ჩემ დროს რომ უნდა მოგინდეს ჯინაზე მაინც და მაინც. შტრაფით მომივალ თქვენ გადა. აუ ესე არ უნდა რაღაცნაირად. ნუ მაჯავრებ. ესე უნდა ხო? შემომხედე. ხო. მოკლედ დღეს ნუ იცინი დათო. ძალიან კაი გააცრო გიორგი. გე ბიჭო. აუ შანო მალი არა ბიჭო. აი მაცადეთ. ჩუმად. ნათია ჯდება მეგობრებო. რამდენი ხანი? ბაზრე და მე მე შენ გიღებდა და მე მერაბას მოკითხავდა და მე მიყურებდა კამერა. როგორ მიჭირას განათება. იმისავე დატოქსული ბავშვით. ფარო მერაბ. ჩვენა ქვარ. ჩვენო ძოლა. ერთად. აუ მომინდა, მესმინდა ამ კლიპში. ფოტო გადამიღე. აქ. მე არ გამომაჩინო, იმიტომ რომ ჩვენი სიმაღლის ხვეობა ძალიან სარი. ჯიუნას ფიშკა ეს გინდა? მადლობა ჯის დავუტოვოთ ფიშკა. მოკლედ ყო გადაწყვიტა რომ დღევანდელი ინტერვიუ მეგრულად იყოს და მე ვერაფერს გავიგებ და იმედია არ გამლანძღავ. არ ვიცი რა შეშოშ მარა ჯიგარი ხარ? კაი. სუბტიტრები იყოს რა. მე არავინ არ იცის. ნოს კაციშვილ არ ვიცით მეგრული. გიო რუსიაში ჩააბარე ეგ ამბავი. კაი. და ეხა გიომაც რომ მომატყუოს და სხვა რამე რო და გვიცეკვე ყოა. ეს ხო ეს ხალხს გონია რომ ეს არის ტემპერატურის საზომი. ხო. მერობს.
ახლა ცოტა ახლა რა მეჭუბაჭ გვეძახიან წავედით ეს მიხლას ამბობ მელაი არის ეგ არის დაწყა თავზე დამია დაწყა თავზე აუ კაპიშონის ის არის ოპა წავიდა არა ბიჭო ცოტა არ გამომივა ალბათ არა, ჯერ ერთი ხელი დაარტყი და მე მეორე დაარტყი მე. ეს არის ჩემი მუშტი. წავიდები რო ეს. ეს შევი მე და გადახატეს. გაღვიძებულზე თუ გაუღვიძებულზე? არა, რომ ეძინა თორე ისე ვერ გავაკეთე. მოი ახლა შენაჯმა. შენ მოდი. просто მე ვფარა. აი ხა ნახე ჯინაზე და სადა დეკი ამაში ეხება. ძმას მისია აქ იმენა. მოკლედ, ხო ვიცით, რისთვისაც ვაკეთებ რა, აზრი რა აქ ამ ყველაფერსა და რისთვის შრომობ, რისთვის ვაკეთებ რა. ძმას ერთხელ უნდა მოვხმაგოთ ესეთ მნიშვნელოვან დროს, მსგავსი რამე აღარ მოხდება რა. პირველი საჩემპიონო ჩხუბი სულ პირველ საჩემპიონო ჩხუბად რჩება რა. ჯერ ჩვენთვის ვიწივლოთ, ვიყვიროთ რა, როგორც Yo, ben, bolo. Ragindas. Bolo. ძმა როლებს შევიდა. Bolo ragindas. Bolo შევიდა მიზანი როგორ მიისწრა მომენტებში. ყველაფერი კაი იყო, кейს და კოლოს გადავე. კენი ბრალი იყო მამაკი. Happy საჭირო მომენტი უჩები არ მიტყუებინა უკეფი და დღეს ჩემპიონი ხდები აბრაკა და ბრატა კრები მანქანა 4 წვები და გიბლის ოქტაგონზე ოფროუდით არის ჩვენი განაჩენია ჩვენი ძმებია და ჩემია ეს მომიტულებზე ძნელია შენ თუ გიყვარს ფერები რატო ხარ თვითონ ფერია ძალიან მაგრა ეწევინებოდ რა რაღაც მაშინ იმპერესთან რა ხდება რა გარეგან გადასაყებია ბარემ ვიღებთ და ეხლა ანუ არის აჰა მე უკვე შენ რა ანუ აი აქედან რასაც ვიღებ მე მოვჭი ამას ვაკეთებ შენი ამბავი მორჭა მაგრამ ანუ ამით ანუ აქ მარტო ერთი სიკონდე ოუ შიტ ლუკა შენ ხარ აქ არ შეგზნება დიხანია ვაფშე არ კონფლიქტი და როგორი შეგზნება გიო ხითხავენ თავს რა აი აქ რო ესე კონორები ხედავ ვაფშე მართლა როგორ მოგწონს გადაღება გადაღება არ ვიცი მაგრამ მე ოქტაგონი მაგრა დაგმასა რა დიდი სემონები ვიქონებდი სახში სახში იქონიებდი ამას ხო რატო გირდენ რა იყო ჯირა კაი ხო აღარ ვარ შუტკა ჯი როგორ ხარ ვიცი რომ ძალიან ბევრჯერ გაგიმეორეთ მაგრამ შენ რომ მეღადავების სიმაღლეზე კაია აუ მე და ჯი უნდა ესე ჩაცოცხლები აუ მაგარი იქნებოდა რა დროს არ ხარ ჯი ეთებს ოღონდ ამჯერად მესამე რაუნდს ვაცხად ან ხოვნები გარედან გადასაღებია იქ ყველაფერს ოკეი მოდი რა ხო რა მოდია ხო მაგრამ მოდი რა ჩვენ აიხეთ აბა რა აუ წინ უნდა და 2 საათია აუ ბევრთან მართია შენ გუნდი უნდა გავაკეთო წინ კი არა ვაფშე რა ტერავანი რა მიშვებს
ლოკავენ ბოზები. კინომაც კი დაიწყოს, მათ დაიწყო რეპერებზე სიარული. ეხა გაიგეს ციგნი ერთ წააგიქე. როგორ გავხდე რეპერი? მე დაგელაპარაკები შეიძლება. მე მეგონა ვლოგიდან გაიგებდი რომ გაჯობდი. რა მინდა ვლოგიდან გაკეთე. მოკლედ ივენთებზე მინდა ესე. რომ გამოვალ ესე ჩამოვიდი. იბაზრო. აუ კი. თავისი მიკროფონები გონდა. მაგარია. ამაზე ტექნოლოგიები გაკეთებული არ მე ანკესი. რიბაკი ბიჭები მოიყვა. ტილე ბურგებოდი კამერა პოზ. ნელ-ნელა. ხადა. აი. აი, გაგაგაგა. მეოთხე რა. აუ კუთელია და ხო